მოგესალმებით ყველას ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ვიქტორია, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. აქ და ტრადიციისამებრ მოდით ვნახოთ რა გველოდება უკვე აგვისტოს ბოლომდე, იმიტომ რომ აგვისტოს ბოლო კვირა გვაქვს უკვე და მოდით ვნახოთ რა გველოდება 24 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით. Ახლავე დავარიგებ ვარიანტებს, პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში და ვნახოთ აბა რა ელოდება პირველ ვარიანტს და რა ელოდება მეორე ვარიანტს 24 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით. ვარიანტი პირველი ასეთი გვაქვს შავი, მეორე ვარიანტი კი ვარდისფერი კვარცი. აირჩიეთ რომელიც გიზიდავთ. შეგახსენებთ ასევე რომ საჯარო გაშლები უფასო არის, ამიტომაც ენერგიების დაბალანსების მიზნით აუცილებლად მოიწონეთ პოსტი და მოდით დავიწყოთ პირველი ვარიანტიდან. თუ თქვენ ვერ მოასწარით არჩევა, შეგიძლიათ დააპაუზოთ და ვიწყებთ. ვნახოთ აბა კვირის არკანად ამოვიდა კვერთხების 6-იანი, რომელიც მეტყველებს იმის შესახებ, რომ ამ ერთი კვირის განმავლობაში თქვენ თავს აუცილებლად იგრძნობთ გამარჯვებულად კონკრეტულ სიტუაციაზე, საკუთარ თავზე. რატომღაც ძალიან მინდოდა მეთქვა ეს ფრაზა საკუთარ თავზე მეთქი, იმიტომ რომ ამ არკანისგან რაღაც ასეთი ენერგია წამოვიდა, თითქოს საკუთარ თავში შეძლებთ რომ დაამარცხოთ რაღაც ისეთი, რაც გაწუხებთ მუდმივად, რაც ხელს გიშლით განვითარებაში. დავამატოთ არკანები და ვნახოთ რა ელოდება პირველ ვარიანტს 24 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით. ხმლების 5-იანი. ნახეთ, რა თქმა უნდა, ყველასთან ინდივიდუალური ინტენსიურობით რეზონირდება, მაგრამ თქვენს რეალობაში ახლა კონკრეტულად ცხოვრების ამ ეტაპზე აშკარად ჩანს კონკრეტული შეჯიბრი. ეს შეჯიბრი შეიძლება იყოს პირდაპირ გაგებით, მაგალითად, ვიღაც შეიძლება იყოს ან სპორტსმენი, ან რაღაც ისეთ სფეროში მოღვაწეობდეს, ხო, სადაც არის ძალიან ბევრი კონკურენცია. ასევე შესაძლოა ვეხებოდეთ მენტალურ შეჯიბრს, როდესაც კონკრეტული ადამიანი გიწევთ კონკურენციას, ცდილობს დაამტკიცოს, რომ თქვენ გჯობიათ, რომ თქვენზე ბევრად მაგარია, თქვენზე უფრო კარგად იცის ბევრი რამ და ნახეთ, არ აქვს მნიშვნელობა თქვენ ეჯიბრებით ამ ადამიანს თუ არა და არ აქვს მნიშვნელობა რა სახის შეჯიბრები რეზონირებს თქვენთან. იცოდეთ, რომ ამ ერთი კვირის განმავლობაში თქვენ აუცილებლად იქნებით მოგებული უფრო კვირის ბოლოსკენ. გარდა ამისა, თუ თქვენი შეჯიბრი ეხება რაღაც მატერიალურ ასპექტებს, მაგალითად არის რაღაც გარკვეული კონკურსი სამსახურში, ხო, დაწინაურებაზე ან რაღაც მსგავსზე, მინდა გითხრათ, რომ აქ აუცილებლად რეზონირდება თქვენი გამარჯვება, მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველად დიდი შანსია ასე საერთოდ არ ჩანდეს. ამ ყველაფერთან ერთად აქ ამოვიდა პენტაკლების ტუზი, რომელიც გვეუბნება, რომ თქვენთვის არის გახსნილი პერსპექტივები და შანსები ფინანსების კუთხით, ფინანსების თვალსაზრისით. ბევრისთვის ეს არის ახალი სამსახურის შანსი ან დაწინაურების შანსი. ბევრისთვის კი ეს არის უბრალოდ სამსახურის პოვნა, ან თუ თქვენ დაუშვათ მუშაობთ კლიენტებზე და კლიენტების რაოდენობაზე, ამ ერთი კვირის განმავლობაში რაღაც მოულოდნელი ფინანსური ბონუსი, ფინანსური ენერგია აუცილებლად გაგახარებთ. გარდა ამისა, შეხედეთ, არკანი ვარსკვლავიც გვესტუმრა და ვარსკვლავი არის რა? ვარსკვლავი არის ოცნებები, illuziები, რაც არის ჩვენთვის მიუწვდომელი, ხო? და ნახეთ, ასეთ ენერგიებში მე აქ ვხედავ იმას, რომ პირველ რიგში კონკრეტული ილუზორული წარმოდგენებიდან და შეხედულებებიდან შეძლებთ გამოსვლას და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც თქვენ ახლა გგონიათ საკუთარი თავისთვის შეუძლებელი და მიუწვდომელი, რაც თქვენ მიგაჩნიათ ისეთად, რომ მე ამას ვერასდროს ვერ მივაღწევო, ზუსტად
ასეთ გზაზე დადგება თქვენი რეალობა. მაგალითად, თუ თქვენ მუდმივად ფიქრობთ, რომ თქვენთვის შეუძლებელი არის კონკრეტულ სფეროში წარმატების მიღწევა, მაგრამ ამ სფეროში მოღვაწეობთ, ძალიან დიდი შანსია ამ ერთი კვირის განმავლობაში ზუსტადაც რომ ამ სფეროში მოგეცეთ ზრდის შანსი. ხვდებით ხომ პირველი ვარიანტი. სულ ეს არის საკმაოდ სასიამოვნო ენერგიებია და გადავიდეთ ახლა ჩვენ მეორე ვარიანტზე, ვნახოთ თქვენ რა გელოდებათ მეორე ვარიანტი. არკანი ეტლი. აქ მე ვხედავ მგზავრობას. აგვისტო ისეთი თვე არის, რა თქმა უნდა, ადამიანების უმეტესობა ძირითადად აგვისტოში ცდილობს დაისვენოს მით უმეტეს აგვისტოს ბოლოსკენ. შესაძლოა ვიღაც ჩამოდიოდეთ პირიქით დასვენებიდან, ხო? მაგრამ რაც არ უნდა იყოს, მიუხედავად ყველაფრისა, აქ ვხედავ გზას, მოგზაურობას, ბევრისთვის პირდაპირი გაგებით, ბევრისთვის კი გადატანითი მნიშვნელობით და რა თქმა უნდა, გადატანითი მნიშვნელობით ვგულისხმობ იმას, რომ აქ თქვენს რეალობაში აუცილებლად იქნება თქვენი შინაგანი, თქვენი პიროვნული ზრდა. ეს არის ენერგია უფროსი არკანისა და ნიშნავს იმას, რომ ეს ზრდა არის საბედისწერო. თქვენ შეძლებთ რომ გადააბიჯოთ საკუთარ თავში აღმოაჩინოთ რაღაც სრულიად ახალი და გამოაღვიძოთ საკუთარ თავში რაღაც ახალი და ლიდერული თვისებები. და არ აქვს აქ მნიშვნელობა გადატანითი მნიშვნელობით თუ პირდაპირი გაგებით მოდის თქვენს რეალობაში მოგზაურობა. იმიტომ რომ პირდაპირი გაგებით გადაადგილდებოდეთ სადღაც, იცოდეთ რომ ეს დასვენებაც თუ რა არის ეს აუცილებლად იქნება თქვენთვის ძალიან მძლავრი ზრდის მომტანი და გამოაღვიძებს თქვენში ლიდერობას. დავამატოთ არკანები და ვნახოთ რა ელის მეორე ვარიანტს ამ ერთი კვირის განმავლობაში 24 აგვისტოდან 31 აგვისტოს ჩათვლით. არკანი განდეგილი, ხმლების დედოფალი, კვერთხების მეფე, კვერთხების ცხრიანი. მეგობრებო, ძალიან საბედისწერო ცვლილებები გელოდებათ, შეხედეთ თან კვერთხების დედოფალიც კი ამოვიდა. პირველ რიგში თითქოს აქ მე ვხედავ ძალიან საბედისწერო და მნიშვნელოვან ცვლილებებს, რომლებშიც აუცილებლად მიიღებენ მონაწილეობა სხვა ადამიანებიც. ეს შეიძლება იყვნენ მშობლები ან ოჯახის წევრები, ვიღაცისთვის პირიქით შვილები, ხო, მაგრამ თითქოს ცოტა უფროსი ან თანატოლის ენერგიები მოდის და ნახეთ ამდენი უფროსი არკანი მეტყველებს იმის შესახებ, რომ აქ აუცილებლად იქნება ძალიან მძლავრი ტრანსფორმაცია. და იცით, ძირითადად ტრანსფორმაციები მიუხედავად ყველაფრისა ხდება არც სასიამოვნო ენერგიებით, ხო? მაგრამ თქვენ შემთხვევაში ძირითადად ხას ვუსვამ ამ სიტყვას, რომ ძირითადად მოხდება უფრო მეტად პოზიტიური ენერგიებით. უბრალოდ აუცილებლად მოგიწევთ, რომ გამოიჩინოთ მაქსიმალური თვითდისციპლინა, თვითკონტროლი, მოგიწევთ, რომ რაღაც საკითხებში თვალები დახუჭოთ საკუთარ ემოციებზე და გადადგათ მხოლოდ ცივი და რაციონალური ნაბიჯები, გათვლითი ნაბიჯები, ყველანაირი ემოციების გარეშე. ასევე აქ იქნება რაღაც კომპრომისებზე წასვლა, მოლაპარაკებები. ვხედავ ასევე თქვენთან მიმართებაში რაღაც გარკვეულ ინიციატივებს ადამიანებისგან. თითქოს იგრძნობთ საკუთარ თავზე ძალიან ბევრ ყურადღებას, იგრძნობთ იმას, რომ ადამიანებს აინტერესებთ. ასევე აქ აუცილებლად იქნება ილუზორული მდგომარეობიდან და ილუზორული ენერგიებიდან გამოსვლა, რაც ძალიან დიდი შანსი არც სასიამოვნო იყოს, ხო, ყველასთვის. მაგრამ საბოლოო ჯამში მინდა გითხრათ, რომ თქვენ გექნებათ იმის საშუალება, რომ სამყაროს შეხედოთ სრულიად სხვანაირი კუთხით და საკუთარ თავს, საკუთარ რეალობას და საკუთარ ქმედებებს სრულიად სხვა ადამიანის თვალებით შეხედავთ. და ეს იქნება უმძლავრესი ტრანსფორმაციის დასაწყისი, რის მეშვეობითაც თქვენ გახდებით ბევრად უფრო თავდაჯერებული და ბევრად უფრო ძლიერი. სულ ეს არის ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მე თქვენ ამაზე გემშვიდობებით, უღრმესი მადლობა, წარმატებები, ბედნიერი დრო და ნახვამდის.